გამარჯობა, მეგობრებო, არხის გამოწერება კარგო ხალ. გამარჯობა. ისევ ქოხზე მუშაობ, წერს ვაკეთებ, პატრონო ახლო მიიტანე. მასალა ვიყიდეთ. დიდი მადლობა ყველას, ვინც მიიღო მონაწილეობა, რავი, ზოგმა 50 ლარი ჩარიცხა, ზოგმა ლარი ჩარიცხა, ზოგმა გაგვიღიმა, ზოგმა უბრალოდ გვისურვა, რომ ყველაფერი კარგა ყოფილიყო, მაგრამ აი ყველას დიდი მადლობა, რაღაც ფიცრები ამოვიტანეთ, კიდე ამოვიტანეთ. მოკლედ დურგლობას დავიწყე და ის რა ქვია, თუნუქი უნდა დავაფარო, სხვა გზა არ არის. აი საათსა ვარ, წელამდე თოვლი მოდის. სხვა რამის ყო რაღაცა ჯადოებით რა ავაწყოთ, ფუფალა სახლი ჩაგვინგრევა. ესე არ გამოვა, კაპიტალური სახურა უნდა დავაფარო. ვიდეობის გადაღმებაში გვეხმარება იუსტინი ჯორჯია ფორდილერი. ფორდილერს ჩვენი ამ ხედა დაურეკავთ. მანქანის ჩამოყვანას 100 დოლარი დაკლებდა. საჭმელი მინდა გავაკეთო, მეგობრებო, აი ესეთი. რა ქვია საჭმელი? ამას, ამას ქვია ქათმის ფთები კარაქში. აი ესეთი რაღაცაა, ყველა მიცით რა, ამას ფთიზდირი აქვს და ზემოდან ორივე ნაწილი, ანუ ისე ვიყიდე, რომ არც ერთი ნაწილი არ ქონდა. აი ესეთ მდგომარეობაში და იყო, ცოტა გატროსეთ ხოლმე, რომ არ არის სასიამოვნო ჭამიძოსო ბანჯგულები და რაღაცები შეკობა პიში, აბატონო დავით. ხო და კიდე რა მინდოდა? ესეთ ჯორდიას ჩვენთვის რაღაც რაღაცები კვლავ ჩამოაქვს, ამიტომ ჩვენ აი დავშოთ ეს. აჰა, გერბერიზდარი. ნუ მაგარია. ბატონი დავითი გერბერიზდარით. აი ახლა აცარც თუ ბავშვს რატო უნდა დანაო? ბავშვს უნდა დანა, იმიტომ რომ ხმარება უნდა იწოდეს, აი რაღა ბავშვი ხარ, შვილი 10 წლის ხარ. ხო და ბავშვობიდან უნდა შეეჩვიო. აი ესეთი რამე ჩამოგვიტანა. ერთი მხარი ავხადე და ნახე რო რკინისა, დანარჩენი არც ამიხდი. ამას ჩვენ გავათამაშებთ, რაც გინდა იყოს მოიტა დანა. აა, გვინდა მეტო. სტოპ, სტოპ. ორი. ეს. მოკლედ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს არის მაყალი რა. ვინც ამას მოიგებს, ე, ნახე შეგრატეს. ა? ეს რა იაგლიშია? ჰმ? ფემურში თამაშობ. ვინც ამ ე, ეს რა? ო. აი ჩა. აი ჩა. ეს რა? აა, ეს არის ჩანთა. აი, ჩანთას თავი დავონა. გადი. მე მიუხდი როგორც ხომ. აი, ცოტა. დაგავიშლება, ეს ფეხებს. აა, ხოი. ისე. ჰმ? ისე. ისე. აჰა, და მომიჩი საკა. ისა ეჯერეს. ეს რაჯადო. არის. აა, ეს ეს. ალბათ, ესეც ეს. აი ესეთი რაღაცა. მოკლედ მეგობრებო, აი ესეთ რაღაცას მოდი ზეუნდან გადაიღე. ანუ იდეაში ამაში ცეცხლი უნდა დაინთოს. ა? აბა დაიძახიში. ა? ო. ო. ზემოდან ამას დაადებთ. შეგიძლიათ შამპური მომიცეცალი? სადღაც იყო ბატონო დავი შამპური მომიტანე. ერთი ცალი? მომიცე. აჰა. სხვა გზა არ არის რა. აიმისთვის გძელია და ამისთვის რამოდენიმე ცალი გვაქვს და ესე შევწოთ. ეს მოკლედ მაყალი არ არის, ეს არის უფრო ამაზე შეგიძლიათ ხორცი დაალაგოთ რაღაცა. სტეიკი შეწვათ. სადღაც ერთი 2 კილომდე ხორცი დაეტევა რა. ზემოდან გადაიღე, ესე რომ დიაგონალზე ჩანდეს ზემოდან რანერი. მოკლედ. ჩვენ ამას გამოვიყენებთ ეხლა. და ვინც მოიგებს? სოკოჭკუ არ გავაკეთეთ. ვინც მოიგებს ღმერთმა, მე რავი, მოახმაროს რა. ოღო ცოტა გაბოლილი იქნება, მაგრამ ნუ დაგძრახავთ რა. ეხლა ნახე, საჭმელს აჭიდება, აი ეს ჭიდება. თვითონეს ხთა? მალე კეთდება? აჯიკა, კარაკი. ღვინო, პური, კეთილი გული, მეტი არაფერი. ამ აჯიკას მეტი არა, ესეც არ უნდა სუნელები. სადაც ბნელა იარენელა.
სადაც არა, იქ სადაც ბნელა, იარე ნელა. გაიგე? კაი, ეხლა ჩვენ ამას დავანთებთ და შევწოდო, ვნახოთ რა გამოვიდა. მოკლედ მეგობრებო, ეს რამე მოიფიქრე, ზემოდან ნახე. ეს რაღაც სხვანაირია, რახან სტეიქს არა ვწოთ. ერთი შამპური ესე დავდებ და მეორეს ესე დავდებ და ამაზე შევწოდებ. ჯარის კაცული ის არის. ეხლა ნახე. ლოგიკური. ამას იღებთ. ის. რა არის ბატონო დავით? რა მეგრელად გამოვა. აჯიკას ხოც. აჯიკას მაგარი სუნი აქვს რა. თელი ამის იდეა იმაში მდგომარეობს, რომ ეს ქათმის ფთები აჯიკაში უნდა აი ესე ამოვავლოთ. ერთხელში მე და ჩემი მეგობარი ვიყავით რა. ამ სადომო? ეზოში რა და რაღაცა მწარე იყიდა რა. მეთქი პირა ქვია ძალიან მწარე არიღოს თქო. ხო. და გარ გამოგეწოს პირა მეგრელი ვარ გადაიმოთ. მეგრელი ვარო? ხო. მე? მე და მეგრელები ხო მაგრამ რა ქვია მწარეებს ჩემი. აი რა და ბატონო. მე არა ვარ მეგრელი და მეც მაგარ მწარესავ ჯა მიყურს. არა, ისე ზოგადად სამეგრელოში რატო ჭამენ იცი მწარეს? მომწარუები არიან თვით. არა, მეგრელი მაგარი ხალხია. ვიცი. გეტყვი ახლა შენ მწარესად უჭამენ. მაგეთ მხარეს ადრე იყოს უჭაობები, გამიგე? ბევრ მწარეს რო ჭამ, მე რა ვიცი რა ბიოლოგიაში როგორც ერე გამიგონია. ოფლში და იმაში წიწაკი სიმწარე გამოაქვს და სუნიც. მან და ადრე ჭაობები იყო, გამიგე? კომუნისტების დროს დააშრეს. ხოდა ის კოღო მოდიოდა ბიჭო ხალხსა კმენდა და მალარია იყო ძალიან მურტალი გადამდები დაავადება. მალარია ხო აი ვისაც დაემართებოდა ქინაქინი იყო წამალი ოღონდ მერე მოიგონეს მაშინ არ იყო და მათ მცხოვრები ხალხი გინდა არ გინდა მწარეს ჭამდნენ გამიგერო არ ვიცი ვინ მიხვდა როგორ მიხვდა რომ ეგრე უნდა ყოფილიყო რომ ამ ოღობისგან თავი დაეცოთ მერე კულტურაში შევიდა ზოგადად მწარე კაია მაგრამ ზოგი მეგრელი ისეთ მწარეს აჭამს დედას ფიცა ვარ მეც მაგრამ მიყვარს, აი ხლა ავიღებ ამას შევჭამ მე ხმარ. უმია მაგრამ. ისეთი მწარე იყო, მე უთხარი, აი ყოჩაღმეთქიც, ანუ მწარეც არის და მწარეც ახლა რა არის კიდე რაღაც უბედურობა. აი მაგას კიდე იყიდება რაღაც ჩიფსი, სკოლულებით, სკოლა რაღაცა ქვია რა მოკლედ, რა მაგათი ზომავენ. 1 მილიონი სკოლველი თუ რაღაცა ქვია რა მოკლედ რა. აგების დროს მაგ რა ქვია? ნახეთ რომ აი ესე იყოს აგებული, ანუ ამას ხო აქვს ზემოთა და ქვემოთა რომ ორივესა კონდეს ერთად და ვიდეო ნახე ვიღეს რო ჭამა გაითიშა. რითი გაითიშა კაცო? სიმწარით, ცუდად იახთ. ოო, ეს რა იაგლიში დამართნია. ჰე, გირჩი ჩამოვარდა. ახალი გირჩი. გირჩი ჩამოვარდა. აი ეს. იაგლიში გაგორდა. თუ მეტყვით караკი რა, თუ უნდა ვამ საქმესო, უნდა მე თქვენ ეშმარიტად მაგარ ამის გაჩვენებთ რა. აი ესე ააგებთ. აი ესეთი რამე უნდა გამოვიდეს. შემწორე მგონია უკვე ისეთი. ბატონო დავით. ისმენ. აი ქათმის ეს ნაწილი ზოგს არაკეთილ შობილ ნაწილად მიაჩნია, მაგრამ ეს გაწიე შამპური ცოტა უკან. ესე კიდე გაწიე. აი ესე იყოს რა მეორესაც ავაგებ ხე. მოკეთ ამეებს ავაგებ, ცეცხლ დავანთებ და გაჩვენებთ რა. ნახოთ. დავანთეთ. გირჩზე თუ შეგიწვიათ, მწვადი რავი, ძალიან მაგარია. გამოვიდა ორი აი ესეთი მაგარი შამპური რა. ეხლა ამას კიდე ზემოდან გადაусმე ვაჭიკას. ეხლა აჯიკი ძანაც არ გაერთოთ რა. თუმცაღა თუმწარე გიყვათ ხო კიდე რა უნდა თქვა. აჯიკას წასმის წინ ცოტა ზეთი გაურიეთ რო აჯიკასაც გახსნის. თუ ეხლა ნამდვილ მეგრულ აჯიკას იშოვნით ხო თრათ მაგარია თუ არა და მაღაზიაში იყიდეთ. თუ აჯიკას გაუკეთებ, მაინცა ბატონო დავით, რას აკეთებ? ა? მაგვიურ. აკეზებ? ოდა, ზედმეტი მერე ჩამოცივდება თვითონ. აჯიკას მარილი აქ თავად, სუნელებიც აქ, მეტი არაფერი არ უნდა. ძალიან მარტივი რაღაცა, მაგრამ ამას აკეთი საიდუმლო და აი ბოლოსო მოხშებით გავაკეთებ. ბატონო დავით, ესენი გამხატეს, აღარ ამჭირდება რა. მაგრამ მოკიდე ხელი. აი ეგრე. და აჰა, ეხლა ეს. დამას მე თვითონ გავიხდი. მოკლედ ეხლა ნაკოჭხალს დადებს და დავიწყოთ გაკეთება, აა ბატონო დავით. ბატონო დავით. ისმენ. შენ რო ნახშირი არ წამოვიღეთ ტყეში.
ფოგვიძე 1 საათი აი მის ჩალიჩი. საერთო ტყეში. სველი ტყე როცა არის. არის შარი რა. აი ესე და აი ესე. აუ ბატონო დავით, მეშინ უნდა რაღაც გაჭამო, შოქში უნდა ჩაკაგდო რა. მოკლედ ამას კარგა წავს, მე არ დაინანებთ იმას, რა ქვია. კარაკი. არა ბიჭო, რა კარაკი? აჯიკა. აჯიკა. ხო და აი მაჯიკაში ახლა ეს შეიძლება სულ ყველაფერი დამარინება და რაღა დამარინადება და რამე არ უნდა. უბრალოდ წავოსვით, თათარი ახლი და დაალაკეთ და მე ერთ პატარა რაღაცას გაჩვენებთ, როგორ რაღაცა იქნება. აა ბატონო დავით. კაი, აბა შევწოდა დრამატულ მომენტებს გაჩვენოთ. მოკლედ აი ეს ესე უნდა შეიწოს რა. თუ აი ეს გაშავდა, ხო? ეს არის ზემოდან აჯიკა, რაც ესო. ბატონო დავით, რა საკეთებ? ვაგულებ. რამე ეგლიში არ გააგურო რა. აი ესო დაიბრაწება, ერთადერთი ცუდი ამას ის აქვს, რომ აჯიკა რო უსვია. იქ ოქროსფერი გახდა თუ ვერცხლისფერი გახდა, ვერ გაიგეთ. ამიტომ დრო და დრო აიღეთ ხოლმე რამე ესეთი დანა, ან წვეტიანი რამე და ეს მოსინჯეთ რა. ეხლა ესა ძალიან ცოტა დრო გაუნდა რა და შეიძლებათ 5 წუთში მე გადმოვიღეთ იმ საიდუმლოსაც გაგიმხილთ რას გავაკეთებ. ხო, მაიცა, მაიცა შეიძლება გამოვთო, ანუ თითი რომ მეიტანე. აი მოწყობილობას ვათამაშეთ. ეს არ არის შამფურები დასალაგებელი, აი ეს ბადე უნდა დაიდოს. ზემოდან რავი შეიძლება ზეხვი დაყაროთ, სადმე წახვიდეთ. დასასვე ან პური გააცხელოთ, ან შეგიძლიათ რაღაცა შემოდგათ, ან მოკლედ რა ესეთი რაღაცა და ამ ვიდეოს ქვეშ უნდა დაწეროთ მარტო ერთი კომენტარი. და მე ერთი კვირის განმავლობაში 7 დღის შემდეგ ჩვენ ამას გავათამაშებთ, ანუ სპეციალური პროგრამა იმაში ჩავაგდებთ და იმ პრინციპით ერთ-ერთი კომენტარს ამოვიღებთ. ძალიან რანდომად. მოდი რა ინგლისურ და რუმინულებს შევეშოთ. თორე თენკიუ და ფოკიუ ერთ მომენტში მეშლებ. ხო და შემოგვეხმიანება ის გამარჯვებული შორტ ვიდეოს ეძახიან, მოკლე ვიდეოს. მაგას დავდებ ერთწუთიანი ვიდეოა, სადაც ვიტყვი რა იმან მოიგო, გადავიღებ თვითონ პროგრამამ, რომელიც ამოვაგდო პროცესს და რა ვიცი, რა შემოგვიხიერ ზმაო დაჯექით და მერე кайი პური ჭამეთ. ჰა? აი სოკოს კიდე რა შეეხება ეგ რო გვიდეს. ეგ მე ვიცი რა სოკოს არის და ჭამას მაგისი არ გაჩვენებთ, მაგრამ თუ სოკო არიცით რა არის ტყეში. ხელი არასოდეს არ მოკიდოთ რა. იმას რა ქვია, სოკოს აუ ნახე რა, ანუ ახროდანა ნახე რა, ნაერი გახდა რა. სვაი კრაწუნა უნდა გავხატო, დედა უნდა უტირო რა. ო, იფია თუ აფარი ეგ არის რა. აჰა. ძალიან მალე ეს უკვე გაკეთებული იქნება. რამხელა ეს უკვე დაუყოლა. მაიცა? ჩემიდანა სად არის წითელტარიანი? ან შენიდანა მომეცი. კაი. ეხლა ამის მუღამს გაჩვენოთ. უყურე ეს ხო ესე შეიძლება. დანას იღებთ. ამ შემთხვევაში ბატონი დავითის დანაა და აი ამას სერავ ციგძეზე. სუყველას. ანუ აი ეს ორივე მხრიდან არა, ერთი მხრიდან. ო, ანუ მწელიდანა. ერთი მხრიდან სერავს. ო, ერთი მხრიდან სერავს, რომ აი ესე გადაიხსნას, აი ეს. რაღაცა ეს არის გასაღებია რა. ეს და ნუ. არა, არა, რაღაცა ის არის რა, რითაც დანა ილესება ძალიან მაგრა. ეს არ შეგეშინდეთ, არ ჩამოვარდება დაბლა. ისე როგორია? იმიტომ აიცა ბატონო დავით, შენამაზე ვილაპარაკოთ. იმიტომ ვიძახდი, რომ ერთგვარად ააგეთ მეთქი რა, რომ ძვალი ზემოდანა კონდეს. აი ეს ხო გავსერე. და აი რა თუ გავსერე ცოტა აღში ნახავთ. რა გინდოდა ბატონო დავით? მოლი ხო. როგორ გასალესი არსებობს აი? რაღაცა ხე არის. ანუ მორი, მორი რა. აი რაღაცა ხე, ან ფიცარია, ოღონდ რაღაცა ლაქი უსვია რა. დანას შედებენ, მაგ რა ქვია და მე რაღაცა რკინაა და აწერია გრადუსები. 45, 80. დახრის გრადუს ხო? და ესე ასრიალები, ხო? კი ბატონო. არაფერ არ გაიგვიდეს. მე ესეთი რაღაც საკვირველი რამები მინახია, რომ შენს ბევრი გელოდებ. მოკლედ მეგობრებო, ეს გავსერე, ეს ძალიან ისეთი მომენტი, აგი წვენი აქედან უკვე წამოვიდა. შეხედე ვანუა ჩვენი, აი წვენი აქედან უკვე გადმოსვლა დაიწყო. აქეთ მეორე მხარეს არ უნდა ეგ ამბავი. და ეხლა ნახეთ რა მაგარი რამე მოხდეს.
დაველოდოთ სულ ერთი 10 წუთი რა ალბათ რა. მოკლედ ეს ხო შეიძლება. მე რიგებთ კარაქს, კარაქს არსებითი მნიშვნელობა აქვს რა ფირმისა იქნება. ისე სასურველია ქართული კარაქი იყოს. და მნიშვნელობა არა, რომ კარგი იყოს. კარაქი ცუდი არ არსებობს. ბატონო დავით. შეიძლება კარაქი იყინო და? არსებობს კარაქი და არაკარაქი. ამას აიღებთ და მაიცა? აიღებთ და ბატონო დავით. ცოტა ხნით. არა, ეს ხება ამას აკეთ გამოცე. აა. მოკლედ იდეა ეგაა რომ კარაქი 50-50. კარაქი უნდა გაატროთ. ეს იყოს ესე თბილა თუ არ შესცილდეს, გაიგეში ეს. ეს ხო აკეთ გამოწიეთ. თორეში არ შემაჭო. და თორე ციკლობა დამერქვა მე. რატო რა ხალხალი თვალი გეხდება? არა. ყველა ცალთვალა ხო კი, ციკლობა დაგერქმე უეჭვი, იმიტომ რომ ციკლობს ერთი თვალი კონდა ისი ჩუაში. ტვინი საერთოდ არ მიცა ღმერთმა. იცი ციკლობს? აი მე რა წაგიკითხავ მაგას რა რაც უქნეს. რა უქნეს? თვალი გამოჩიჩქნეს ბერძნებმა. მე. ხო და ცხვარი ყავდა რა იმაში. და ცხვარს ამოაცალეთ თვალი? არა, ცხვარი სადაც იყო ეს ბერძნები შიგ შევიდნენ. და იქ ცხოლებთან ერთად იყვნენ და ჭამა დაიწყეს. მანდ ესო შემოდა ხო აზზე მოვიდა რა ხდებოდა ქვა უნდა ქვა მიაფარა გარეთან. ხო და შეჭმა უნდა მათი კაცი ჯამია იყო და რო გამოდიოდა თვალში რაღაც ატაკეს ამას დააბრმავეს და გამოსასულში და ცხრებს იმას შეშვებოდა ხელით რა. ამა ცხრები გაატყავეს. იმათი ტყავი გადაიცვეს ეგრე გამოწვით. ბერძნები საერთო ჩვილო ძალიან ეშმაკი ხალხია რა. და იგეშინა. ქართველებსაც არ აღშვით. ეშმაკუბაში? ხო. მაგთენი ეშმაკუბა სადა გვაღშვილო რას. რაც ბერძნებს აქვთ. ჯერ რჯულის თავები არიან, მოდი ეგრე ვთქვათ. გაიგეშინა. კი. იცი რა სინშავს რჯულის თავი? მე რავიცი. აი რჯული მანდიდან შემოვიდა საბერძნეთთან, წმინდა ნინო ბერძენი იყო. გაიგეშინა, ქრისტიანო მანდა შემოვიდა. თამაშობ თუ როგორ არის? არა. ა? არა. არა თამაშობ? არ თამაშობ. ეს უნდა გადადეს. ხო და ვადნობდი რა გინდოდა. კაი, ეგდოს ესე და თვითონ გადადე. კაი. ხო და ეს ჩვენ გავომზადოთ მანამდე ბატონო დავით და ეს ღვინო დავლიოთ. ღვინოს ქვია ნატრო. ეს აი ეს ღვინო რა, ნატრო არის კასპის რაიონში, არა არ გამიშიჯავს. კასპის რაიონში არის სოფელი გომი. გომი? ხო, აი ხა ნახე რა. აი ხო ხატია. ნა ეს ექონა. ის არის რა ქვია? მე ხი არის იმისი, რა ქვია კაცო? მსხლისა. ეს 300 წლის ხიარიო, თვითონ ვინც ემას ასხავენ პატარა. იცნობ? მომიტანა რა შემომეხმიანენ ჩვენი კომპანიიდანო ორი ბოთლი მიფეშქაშეს რა და თან რაღაცა კასპიდან ეკალთი. აი ეს არის ჩინური ასხი ამაში, მაგრამ ღვინოს ქვია კასპური ჩეტა. ჩინური, ანუ ჩინებული. გორული მწვანე და ჩინური ერთმანეთში არეული. ბატონო, ვერ ვარ გავახურო, მაგრამ თვითონ ეს კაცი ვინც ამას ასხავს, ახალგაზრდა ძეილი ხალხია რა და ძალიან მიხარია რა, რომ мама папис цველი ვენახი გავაцоცხლეთო მე და ჩემო ძმამო და ну мама ჩემიც მეხმარებაო და ბევრს ვერ ასხავენ ალბათ რავი რა 200 ბოთლს ასხავენ თუ რაღაცა მოკეთ მაგათ ლინკს მე არც ისე ბევრია ვიდეოს იმას არც ისე ცოტა ჩავაგდებ მაში რა ქვია ვიდეოს აღწერე გაღწერაში ხო და რავი ვისაც არ გაგისინჯიათ შეგიძლიათ ასე ასპური თეთრი ვახ შენგენ და უსუნე აბა. აი მას უნდა უსუნო, ეგ. აგეცა სოფლისუნი. მომენატრა სოფლისუნი. ხო და. მარა ჯერ რესაზე. რაღაცა ქსელებში შეგვაქო რა, ეს ისაო რა ქვია. 8000 მოსავალი, ეგეთი მაღაზია არსებობს, წარმოიდგინე 8000 წელი ხო ყურდესა წურად. და 8000 მოსავალია, სურათ ქართველები ვართ. აიცა ბატონო დავით, არ დაგი. ეგ ძალიან მაგრამ მომეწონა, ეგრა მაგაი რაღაცა რო 8000 წელი ძალიან ისე შეხეს და 8000 მოსავალი კიდე არც ისე შორი არა ყოფილა რა. პირველო ვინც დაწურა, შენ მე 8000 ხარ. ხო არც ისე შორს არ ეცასული, 8000 წელი გავიდა. მაგრამ მე მგონია რომ უფრო რა ქვია, მაგამდეც წურავდნენ. არა, ეგ დადასტურებული ქვევრი იპოვნე შვილო, თორე გგონია კი არა უეჭველი წურავდნენ რასა. მოკლედ ესა ბატონო დავით შე. ეს გადნა. ეგეც გადანა. ამოიღე. ეს შეიძლება სტოპ, სტოპ ხელი არაფერს არ მოკიდო.
აი ამას ვაკეთებთ აი ეგეთ რამეს. ცა? ზემოდან დავაფარებ და აჰა. ერთხელ შევჭამდა. ეს გამომართვი? ერთხელს გერო 127 უნდა შეჭამო ბატონო. წლიგავში, ხო? ჰმ? ენდა რა ადვილია, როცა მიჯერებ? კაი. ესე ოპერატორს დახრიდა. და ესეც აი გაჭრილი მხარე დავდე ზემოდან, რო იცოდეთ რა. ამას ესე დააფარებ და ესე. აი ეხლა დადგა ჟამი ჭეშმარიტებსა ბატონო დავით. წადიდა თონის პური მოიტანა. ამას კარგად გააცხელებ კარახს რა. კარგად გააცხელებ და მერე აი ამ ჭრილობაში თუ ჭრილი ჭრილობა თუ ჭრილში ნელ აი ესე ჩაასხავთ. ვაი ვერასული გავუშო. არ დაგენანოთ აი ამ ეს არის 1 კილო. აი ეს. აი აბდუ. აჰა. მოდი ბატონო დავით ახლა. აში პური. მალე დაიჭირო ჩავატრო. მაიცა მიშენ კეჩუპით უნდა გაჭამო. გერგ ისე გავსინჯო. თუ ტყემალი გაქვს ტყემალით, მაგრამ აი ეს კეჩუპი დავით ეს ბეჩაურად. ტყემალი ვერა ვნახეთ და. ეს. შარვალზე არ დამოწეთო ძალიან აქ. ბატონო ვანო. აი ესე გადაიღი, ახლდან რანერი წვენი გავუშვა. ჰა. ძვალი ყოფილა. გვერდიდან დაჭამოს. მოკლედ ამას მერე ესე აიღებთ. კეჩუპში. ატაკებთ და აბა გავშინჯოთ, კაია? წარეცაა და. ვაი დედა ამ წარია. ოუ. კარაქში რო ეს არის სასწაული რაღაცა რა. მოდი, თქვენ რომ დავიცხათ, ბატონო დავით. მოდი. აი რომ ვინც ეს ხო ნატროშულები არიან გვარად ნატრო იმიტომ უკვე ნატროშულებსაც კახელებიან და კაფში როგორ მოხდით მთქია რავი პაპა ჩვენის პაპა წამოსულაო კახეთიდან ავდა მოდი აი მაგ ნატროშულების თამადობით ყველა მეღვინეს გაუმორჯოს ბატონო დავით ვინც ყუძნის ფასი იცის მომყვანია და დამლებიც არის რა გაუმორჯოს ამინ აჰა პური აიღე ჩააწერო შენს აჰა აქედან მოიტეხე კაცო მაგრა დაიჭი აა რომ მიუვიდეთ, გაიგე? ყველა მიღვინეს გაუმორჯოს. აბა. აგუნოა. ჯოში გინაცვალე რა. ისეთი რბილი დასალებია და ქიმრიელი. ერთი ლუკმაც მიბატანო და. შენ მოგშიებია, ხოცი? კი. ამიტომ გამოგემშთობებით, ეს იყო ქათმის ბარყლები, გასელი ქათმის ბარყლები კარაქში. კარგად გზანდებოდეთ, მეგობრებო? შემდეგ ვიდეო. შემდეგ ვიდეო უნდა.